მატეს сахарების განმარტება თავი 22 და მერმე მიუგო მათესოი გავიტახქუა ემს განსასა სუპერელირუმთი საი კაცა მეოფესა რომელმან ყო ხორცილი ძისათვისისაი და წარავლინა მონანითვისნი მოწოდება ჩინებულთა მათ ხორცილსა მას და არაინებს მოსვლად ყოველ წარავლინა ხვანი მონანი და ხუა არქუჩინებულთა მათ აჰა ესერა პური ჩემი მზა მიყოფIES და ზوارაკები და უცხები ჩემი დაკლულარიან და ყოველივე მზა არს. მოведით ქორწილსა მას, ხოლო მათ უდებყვეს და წარვიდეს. რომელიმე აგარაქსათვისა, რომელიმე 사와ჭროსათვისა, ხოლო სხვათა შეფყレス მონანიიგი მისნი, აგინეს და მოцვიდნენს. ხოლო მე უფეიგი განრისხნა, ეს marais esse და მიявлина ერითვისი და მოსрна კაცის квленни игида калакиги мати моцва цецхрита мевенахеби сигавис мсгавсат эси гавиц иу девелта урцмноебазе миутитепс маграм ис христес сикдилс нишнавс эс ки сахорцило сихарос ано агтгомас амастан игавши иу девелта упро уареси сакцелებიя начვენები видре цина игавши радган იქ როცა ناقოფი მოსთხოვეს, მათ მომთხოვნები მოკლეს. აქ კი ქორწეში დაパティჟებულებმა ჩაიიდინეს მკვლელობა. ღმერთი მიციერ მეფეს მიემსგავსა, და არა ისეთად როგორც სინამდვილეშია. ასე მაგalitად, როცა როგორც ადამიანები ადამიანური უძលურებით ძლეული უკვდებით, ღმერთი გვევლინება, როგორც ადამიანი ხოლო როცა ღმერთების небеს აღსრულებლები ვართ, ღმერთი დადგა შესაკრებას ღმერთთასა. ფსალმონი 91-ის 1-ი. ხოლო თუ მხეცებივით ვიცხოვრებთ, ღმერთი ჩვენს გამო ისად მოგvecceva. თავის ძეს ახორცინებს და ცოლად რთავს კეთილი საქმებით მორთულ ყოველ კეთილშობილ სულს. მის ეკლესიას, რადგან სასიძო ქრისტეა. სარცლო ეკლესია და სპეტაკის სული. დასაწყისში გაგზავნილი მონები მოსე და მასთან მყოფნი არიან, რომלבისაც ებრაელებს არ წამდათ. არამე და 40 წელი უდაბნოში ღმერთს შეურაცხყობდნენ. და არ მოსურეს ღვთის სიტყვის, სულიერ სიხარულის მიღება. შემდეგ მათთან სხვა მონები წინასწარ მეტყოლები გააგზავნა. მაგრამ მათგანაც ერთნი მოკლეს, როგორც ესაია, ხუებიკი შეურაცყვეს, როგორც იერემია, რომელიც კლდის تخრილში ჩააგდეს. ხოლო უფრო მეტად ზომიერებმა წარგზავნილები უარყეს. და ერთი თავის ყანაში წავიდა, ანუ ხორცის მაამებლური და ფუფუნების ცხოვრებისგან გადაიხარა, ანუ რადგან თითოული სყანას შეეულია. მეორე კი თავის სავაჭროში, ანუ მომხვეჭელურ ცხოვრებაში წავიდა. ამგვარად იგავი გუჩვენებს რომ სულიერ ხორცინებას ქრისტესთან ურთიერთობას ადალхинს უმეტეს წილად ამ ორი მიზეზით გაორბიან ხორციელი სიამაეებისკენ მიდრეკილებით და მომხვეჭელობით აქ პურის ჭამა ეწოდება იმას რასაც სხვა ადგილას ვახშამი ანუ სერობა სერობა ანუ ხშამი, იმიტომ ეწოდება, რომ ეს ქორწილი სრულიად მხოლოდ ბოლო ჟამს, საღამოს პირას ან საუკუნתה ახსასროს განხადდა. ხოლო პურობა ანუ სადელი, იმიტომ ეწოდება, რომ საიდუმლო წინა საუკუნეებშიც იყო განხადებული, თუმცა არც ისე ცხადად. ზوارაკები და პური ძველ და ახალ აღთქმას აღნიშნავს. ძველ არნიშნავ ზვარაკები ახალ სპური რადგან ახლა ჩვენ სამცხფერპლოზე პურებს ვწირავთ ოფალი მოგვიწოდებს რათა როგორ ძველი ისევე ახალი აღთქმის კეთილის საზრდელი მივიღოთ მაგრამ იცოდე რომ საზრდელი იმასაც მოაქვს ვინც მსმენელს ხთაებრივ სიტყვებს ნათლად განუმარტავს რადგან ნათლად დამოძღვრელი უბრალო გुलिस მქონე ადამიანებს ერთგვარად პურს აწვდის და ასაზრდოვებს. აქი კითხავ, უკვე წოდებულთა დაパティშება რატომ ბზანა უფალმა? იწოდე, რომ თითეულ ჩვენგან სიკეთისკენ ბუნებრივად საკუთარი გონიერება და დაბადებიდან ჩვენი მოძღარი მოგვიწოდებს. მაგრამ ამის გარდა ღმერთი მასწავლებს გვიგზავნის, რათა მოუწოდონ მათ, ვინც შინაგანად გონიერების მეშეობითა მოწოდებული. მეფემ თავისი ჯარი ანუ რომაელები გაგზავნა და მათ იმეშვეობით ურწმუნო იუდეველები დახოცა და მათ ქალაქი იერუსალიმი გადაწვა როგორც ამას ისტორიკოსი იოსები მოგვითხრობს მაშინ ხუა მონათა twistsa ქორცილი ესე მზარს ხოლოჩინებული იგი ара ღირს იყვნეს წარვედით მებოზირთა გზათასა ანუ გზაგასაყარზე და რაოდენიც ახპოთ მოუწოდეთ ქორწილსა ამას. და განვიდეს მონანიგი მისნი, გზათა ზედა და შეკريبეს ყოველი. რაოდენი პოვეს ბოროტი და კეთილი და აღივსო ქორწილიგი მენახითა. ხოლო વિનાიდან პირველმა მონებმა მოსემ თავის თანაშემწეებთან ერთადაც ის არ მეტყოლებმა იუდეველები ვერ დაarctმუნეს მაშინ სხვა მონებს მოციქულებს აგზავნის მათ კი წარმართებს მოუწოდებს რომლების ჭეშმარიტ გზაზე არ დადიოდნენ და სხვადასხვა მხარეს გაფანტული გზა ჯვარედინზე დახეტიალობდნენ რადგან თავად ისინი ერთმანეთს არ ეთახმებოდნენ და ის უკეთური მოძღვრები რაცაც ასწავლდნენ ერთნაირი არ იყო არამედ სხვა და სხვა ნაირი შეგოძლია ასეც ვიგულისხმოთ გზანი თითეული ცხოვრება ხლო გზა ჯვარედინები სხვა და სხვა სწავლებანი წარმართები უკეთურ გზებს ანუ გარყვლილ ცხოვებას ადგნენ და უკეთური ცხოვებიდან араწმინდა მოძღრებებსე გადაвидნენ და საკუთარ თავს ვნებითან ფარველი უწმინდური ღმერთები დაუდგინეს ასე რომ იერუსალიმიდან წარმართებთან გამოსულმა მოციქულებმა ყოლა შეკريبეს ბოროტებით და კეთილნიც. ანუ როგორც ბოროტებით ახსილი ადამიანები, ასევე ნაკლებად მანკიერებიც, რომლებსაც ხვებთა შედარებით კეთილიი ეწოდებათ. ხოლო შერაივი და მეუფეიგი ხილვა მეინახეთ ამათი, იხيلا მონკაცი, რომელიც არა ემოსას სამოსელი საქორწინი. Так куамас моквасо витас შემოხვეტ აქ არამეთ ვარაგე მოსიეს სამოსელი საქორწინე ماشي куа მეუფემან მან მсахურთა twiststa შეუკრენით მაგას ხელნი და ფერხნი და განაგდეთ ეგებნელს amas 가레스קნელსა муниqos цириль და хрченай кбилтаи рамето мравалარიан чинебол და мциред നിർчеулני корцеши шесвла განურჩევლად ხდება რადგან ჩვენ ყველანი კეთილების და ბოროტების ერთი მადლით ვართ მოწოდებული მაგრამ შემდეგ შემსვლელთა ცხოვრება ტანჯვას და თანაც დიდ ტანჯვას ექმnextDouble თუკი რწმენაში შესვლისას შეבילწული არ უნდა აღმოჩნდეთ გეშინოდესთა დააფიქრდეთ რომ თუ ვინმე წმინდა დარცხორობს მას რწმენა ვერანაირ სარგებლეს ვერ მოუტანს და მას არამოთ ქორცილიდან გამოაგდებენ არამედ ცეცხშით გააგზავნიან შეביל სულტანი სამოს კი ვინ ნატარებს თუ არა ის ვის გულმოწყალების სიკეთისა და ძmatched მოყარების გარსით არ შეიმოსება ბევრია ისეთი რომლებიც ფუჭი Имедებით stunnedებული ცათასასუფევლის მიღებას ცდილობენ. საკუთარ თავზე დიდი წარმოდგენა აქვთ და თავს თანა მეინახეთა დაში რაც ხავენ. ამ უღირსის გასამართლებით უფალი გვიჩვენებს, რომ პირველ რიგში ის კაცт მოყარია, ხოლო შემდეგ იმას, რომ ჩვენც არავინ უნდა განვიკითხოთ. აშკარადაც რომ სწოდავდეს სანამ შემწოდე არ იმხილება, ანუ სამშავროს მიერ. უფლის ციყვამ, სახელების ანუ დამშელი ანგელოზების მიმართ შეუკრენით მაგას ხელი და ფერხნი გვასწავლის, რომ ჩვენ ხოლო დამსაუკუნეში შეგვიძლია ვიმოქმედოთ. მომოველში კი სულის ყველაქმედიტი ზალა შეიკრება და წოდოთ ან განსაცმენდელად რაიმეს სიკეთეს ვერღარ აღასრულებთ. ვილთა ღჭენამ იმ ქვეყნად უსარგებლო სინანულს აღნიშნავს. მrawValue არიანჩინებულ მოწოდებული, იმიტომ რომ ღმერთი ყოველს მოუწოდებს, მაგრამ მცირედნი რჩეული, რამეთუ მცირედნი არიან ცხონების გზაზე მავალი და ღვთის რჩეულობის ღირსნი. მოწოდება მხოლოდ ღმერთზია დამოკიდებული, რჩეულობა კი ჩვენზე. ამიტომ ღალე გვიჩვენებს, რომ ეს იგავი ю девело비스 цინა авде гиყო наткامي, რომლებიც იყვნენ ღვთისმწოდებული, მაგრამ როგორც ურჩები ვერ გახდნენ რჩეულები. მაშინ წარვიდეს ფარისეველნი იგი, და זрахუყوئეს, რათა სიტყვითა საფხე უგონ მას. და მიულიנס მოწაფენი მათნი, ჰეროდიანთა თანადახქუეს. ეს ბროტი განзраხვის საქმე იყო, ამიტომ წმინდა ლუკა ამ მოწაფეებს გзирებს. लुकास सखारების მე-20 თავის მე-20 ე, ანუ მსტოვრებს უწოდებს, როგორც იმიზნით მოგზავნილებს, რომ ქრისტესთვის ცილი დაეწამებინათ. ჰეროდიანელები ან ჰეროდეს მეომრები იყვნენ ან ის ადამიანები, რომლებიც ჰეროდეს ქრისტე დააღიარებდნენ, რადგან ჰეროდე მაშინ გამებდა, როცა მოაკლდა მთავარი იუდასგან. ფიქრობდნენ, რომ ის ქრისტეა paresevlebi soret mattan ertat midian kristes sitqashi gamosajerat da ai rogor itsqeben mastas saubars mozguar vitsit rametu cheshmarit khar da gzasagmtis esas cheshmarit dastsaveb da arasrunav aravisthis rametu ara thalaghe pisa katsisas anu adamias garegnobit arafaseps atmarkhu tchen ra ignebavs shen ჯერ არ სამიცეマイ ხარקיსაイ კეისრისა ანუ ара გულს ხმაყოიესო უკეთურებ აიმათი და ხქვა რაისა გამომცით მეორგულნო მიჩვენეთ ძрахკანი იგი ხარקיსაი ხოლო მათ მოარ თუეს მას ძрахკანი ხქვა მათ ესო ვიصير ხატი ანუ ზედა წერილი ქუეს მას კეისრისაი მასე ხქვა მათ ესო მიეცთ ეისრისაი კეისარსადაღმთისაი ღმერთსა და ესმარაიესე დაუკვიდა და დაუტევეს იგი და წარვიდეს. ქებით გულის მოლბობისა და გაამპარტავნების იმედით ისინი ეპირფერებიან მაცხოვარს რათა გაამაყებს ეთქვა ხარკი არ უნდა მივცეთ ანუ კეისარს და მის შედეგად შეპყროთ როგორც შფოთისთავი რომელიც ხალხს კეისრის წინააღმდეგ გაჯანყებდა. აქ იმიტომაც მოიყვანეს მეფის მომხრე ჰეროდიანები, რათა შეეყროთ იგი როგორც შფოთის თავი. არათვალაღე პისეკაცისასა, უთხრეს მათ, ანუ შენ, თქვაუნდა პილატეს ან ჰეროდეს გულის მოსაგებად, არაფერს იყვი. а сером гвитхари валдебулები ვართ რომ ადამიანების მოხარკები ვიყოთ და მათ ხარკი ვუხადოთ როგორც ღმერთს ვაძლევთ დიდ რაქმას ან მხოლოდ ღმერთს უნდა მივცეთ კეისარს კი არა როგორც ზემოთ თქვი ამას იმიზნით ეუბნებოდნენ რათა თუ იტყოდა კეისარს ხარკი არ უნდა გადავუხადოთო შეებყროთ და მოეკლათ იგი ისევე როგორც თევდასა და იუდას თანამზრახველი მოკლეს რომლებიც ამბობდნენ რომ კეისრისთვის მსხერპლი არ უნდა შევციროთო. მაგრამ მეესო უშუალოდ მონეტაზე კეისრის გამოსახულებით შეაგონებს მათ რომ კეისარს უნდა მივცეთ რაც მას ეკუთვნის. ანუ მისი გამოსახულების მქონეს როგორც საფაფო ცხოვრება ურთიერთობაში და გარეგნულ საქმეებში მეფეს უნდა დაემორჩილნონ. ესე შინაგანსა და სულიერში ღმერთს შეგუძლიათ ასეც 가ვი곧. વિનાიდან ორი નાציલિસ칸, חורצিসে და סולס칸 შეתדגבית. אמיתום, חורצ, როგორც ertgvar קייסר סקוובי דט אסצמלי, עונד מיוואצודות. חולו צვენשי, חותיש מסגוס נאציל סוס, תאוויסי, מיסטווי שסאפריסי מיוצט. מאסטרששინა מאווחטეს מאס סאדוקבלני, רומלני יטקודס. ויתרמת אראר סאגדגומאי კითხეს მას და ეთქოდეს მოძღვარ მოსე ესრეთქვა უკვე თუ ვინმე მოკudes და არა ესواس შვილი ესიძენ ძმაი მისი ცოლისა მისსა და აღუდგინენ თესლი ძმასა თვისსა იყუნეს უკვე ჩვენ შვიდნი ზმანი და პირველマン მას შეერთო და მოკუდა და არა დაშთა თესლი და დაუტოვა ცოლი თვისი ძმასთან თვისსა ეგრეთვე მეორემან მესამეマン ვიდრე მეშვიდემდე ხოლო უკანასკენ ყოველთა მოყუდა დედაკაციცა იგი.აც უკვე აღდგომასა მას ვისა შ্বিতთა მადგანისა იყოს იგი ცოლად, რამეთუ ყოველთა ესოა იგი.მას შემდეგ რაც ფარისევლებ ცეროდიანელებთან ერთად დადუმება აიძულა ესო, მას კიდევ სადუკეველები უწევენ გამოცდას.მათი წვალებლობა შემდეგში მდგომარეობდა.მათ არ სწამდათ არცა აღდგომა artsulis da angelozebis artseboba da saetot farisevlebis satina avdego mimdinareobas mistevdnen akhla isini igoneben movlenas romelic saetot ar qopila radgan daushvat rom orts mas kidev sheizleba eti meoris miqolebit eti tsoli qoloda da shemdeg momqdaripnen magram rogor sheizleboda mesame zma წინათა მაგალითית დარწმუნებული, ვერ მიმხვდარიყო და ქორწინებაზე უარი არ ეთქვა. ამას კი იმ განзраხვითი გონებენ, რომ ખ્રისტე რთულ მდგომარეობაში ჩაეგდოთ და აღდგომის ჭეშმარიტება უკვე ეგდოთ. რისთვისაც მოსესაც კი თავიანთი გამონაგონის ხელმ შემწყვobat წარმოადგენენ. შუიძმიდან ამბობენ ისინი, ანუ ამითສურთ რომ აღდგომის საიდუმლოს უფრო უკმეხად დაცინონ. ცოლი, რომელი მათგანის იქნებაო? იესო კი პასუხობს: "რა თქმა უნდა ის, ვინც პირველად ცოლად მოიყვანაო." უგუნური სადუკეველებო, აღდგომის შემდეგაც რომ ყופיლიყო ქორწინება, ნიშნელობა არ გქონდა. იმიტომ რომ დაназначенების შემცვლელები და არაკანონიერი ხმრები არიანო ისევ კიცხავს მათ მოძვარი მიუგო იეს და ქუამად სწდებით რამეთუ არაიცნით ციგნი არცა ზალიღმთისაი რამეთუ აღდგომას სამას არცა იخورწინებოდიან არცა განخورწინებდნენ არამედ ვითერცა ანგელოზნი იყვნენ სათა შინა ხოდა ასგომისათვის მკვdartა ისა არა აღმოგიკითხავსა თქმული იგი ღმერთისამიე რომელსა یطვის მე ვარ ღმერთი აブラამისა და ღმერთი ისაკისა და ღმერთი იაკობისა არა არს ღმერთი მკვdartაი არამედ ცხოველთა და ესმარაიესე ersამას დაუკვირდებოდა მოძღურებאי იგი მისი მათ ხოვარი უჩენებს რომ აღდგომა იქნება აღოდ არა ისეთი ხორციელი როგორცაც შეცდომილი 사두კეველები წარმოიდგენდნენ არამეთ ღვთის მსგავსი სულიერი სწდებით ეუბნება უფალი რამეთუ არ იცნით ციგნი არცა ძალიღმთისაი რადგან წერილი რომ წოდნოდາດ გეცოდინებოდາດ რომ ღმერთი არ არის მკვდაרתა ღმერთი არამეთ სწოცხლებისა ხოლო ღვთის ძალა რომ წოდნოდາດ შეგნებდით რომ ღვთისთვის ყველაფერია შესაძლებელი. ისიც კი რომ ადამიანებმა ანგელოზებივით იცხოვრონ. ისინი მოსეს და اقდნობით აღდგომის დოგმატის უარყოფას ცდილობდნენ. ის კი მოსეს მეშობით მათ შეაგონებს. მე ამბობს, ვარ ღმერთი აブラამისი, და ღმერთი ისააკისა, და ღმერთი იაკობისა. ეს სიტყვები შემდეგს ნიშნავს. ღმერთი არ არის არარსებულითა ღმერთი, არამედ არსებულითა, და არსებობის დამაგ, გამაგზელებელთა. მას არ უთქვამს, მე ვიყავი, არამედ ვარ, რადგან ისინი თუმცა კი მოკვდნენ, მაგრამ აღდგომისასөөбит სიცოცხლეს აგძელებენ. მაგრამ იყитხავს რა ადგილას რატომ ღანნა თქامي, რომელი უფლევს ხოველთა და მკვdartა ასوحة ძიცოდე რომ ამ შემთხვევაში მკუდები თუმცა მიცვალებულებს ეწოდებათ მაგრამ მომავალში უნდა გაцоცხდნენ აქ კი უფალი სადუკეველთა წვალებლობას უკუაგდებს რომლებიც ასწავლდნენ რომ სული არ არის უკდავი და ის სრულიად არისproba ამიტომაც ამბობს რომ ღმერთი არის არამხოლოდ მოკვდავთა ღმერთი რომლებიც გამქრალან როგორც გონიят არამეთ цоцხალთაც ანუ მათი რომელთა უკდავი სული აქვთ და ოდესღაც უნდა აღდგნენ თუმცა ამჟამად ხორცით მკვდარი არიან მაგრამ სულით ცოცხლობენ ხოლო ფარისეველთა რაიესმა რამეთუ დაუყოვნებლივ სადוקეველთა მათ შეკრებს ერთად და კითხა ერთman მათგანman სულის მოძღוארman გამოსციდა და ეთყოდა მოძღואר რომელი მცნებאי უფრო არს ჯუსაშინა ხოლო იესო კუამას შეიყარა უფალი ღმერთი შენი ყოვლיתა გულითა შენითა და ყოვლיתა სულითა შენითა და ყოვლיתა გონებითა შენითა ეს არის დიდი და პირველი მცნებאי და მეორე ფსკავსიაミსი შეიყარა მოყვასი შენი ვითარცა თავი thysი ამათ ორთა მცნებათა ყოვლის ჯული და წესარ მეტყვლი დამოკიდებულ არიან გამომწთელ ის ქრისტესთან უზმო შურის გამომიდის. რადგან ჟულის მოძღვარი ხედავდნენ რომ სადוקეველებმა სირცხვილი ჭამეს, უფალი კი თავისი სიბზნის გამო განდით და ამიტომ მასთან მიდიან და სწდიან და ფიქრობენ, პირველ მცნებას ჟულის შესწორების სახით რაიმე შეხომარ დაუმატებსო, რათა ამგვარად ამິດ ბრალდების საბაბი მოეპოვონ. უფალი კი გამომწთელის ბოროტებას ამხელს. რომელიც მასთან რაიმე სასწავლებლად კი არ მივიდა, არამედ უსიყვარულოდ, შურით, ბოროტი მოშურნეობის და ყველაზე მთავარ მცნებას სიყვარულის მცნებას წარმოუდგენს. მას დასწავლის, რომ მთიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი ცხოველus და გონივрус ადამიანი იმით რომ იზრდება, იყובება და თავის მსგავს შობს მხოლოდ მცენარეს მსგავსება. ცხოველებს კი იმით એમსგავსება, რომ რიცხანებს და ვნებებს შეა. ხოლო როცა აზროვნებს, იმეცნებს და laparakops, ასეც გონიერი ეწოდება. ამ ადგილას ეს სამი ნაწილის ჩაინიშნე. შეიყვარო უფალი ღმერთის შენი, ყოვლითა გულითა შენითა. აი ადამიანის ხოვελური நாწილი და ყოვლითა სულითა შენითა. ეს მცენარეულია, რადგან მცენარეებს ერთგვარი თავისებური სული აქვთ და ყოვლითა გონებითა შენითა. ეს გონიერი நாწილია. ასე რომ, როცა laparakia რომ ღმერთი მთლიანად თმის სულით და გულით უნდა გიყვარდეს εσიმასნიშნავს რომ მას სულის ყველა ნაწილითა და ძალით უნდა მივეწებოთ ეს პირველი და დიდი მცნება რომელიც კეთილმსახურებას გვასწავლის სხვა მისიმს გავსი ისია რომ ყველა ადამიანის მიმართ სამართლიანობა და სიყვარული გამოვიჩინოთ ვინაიდან დაღუპვისკენ ორ მიზეს მივყავართ ბუროც სწავლebასა და გარყვლის ცხოვებას. ამიტომ, უკეთური მოძღრების მიმდევრები რომ არ გავხდეთ, ღმერთი მთელი სულით და გულით უნდა გვიყვარდეს. ხოლო თავი გარყვლის ცხოვებისგან რომ დავიცოთ, მოყვასი უნდა გვიყვარდეს. რადგან ვისაც მოყვასი უყვარს, ის ყველა მცნებას ასრულებს. ხოლო მცნებების შემსრულებს ღმერთი უყვარს. აසේ რომ ეს ორი მცნება ურთიერთკავშირშია. ერთი მეორის დასაყრდენია და ყოლა მცნებას მოიცავენ. რომელი ღმერთისა და მოყასის მოყარული დაიწებს პარვას, ან ძვირს გაuxსენებს სხას, ან იმრუშებს, ან მოკლავს. აღნიშნული რჯულის მოძღვარი თავიდან გამოსაცდელად მივიდა. შემდეგ კი, როცა ქრისტეს გასახი მოისმინა, გამოსწორდა. და ქრისტემ შეახო კიდევაც როგორც ამას წმიდა მარკოზი ამბობს რომ იესო შეხედა და უთხრა მას араშორს ხარ სასუფევლისა ღირთისესა მარკოზის სახარების თავი მე-12 34 შეკრები რაი იყვნეს ფარისეველნი იგი კითხა მათ იესო და ქუა ვითარ კონ თქვენ ქრისტესთვის ვისი ძე არს ხოლმათ ქუეს დავითისი ქუამათიესო ვითარ უკვე დავით სულითა ხადის მას უფლა დაიტყვის ქუა უფალ მან უფალსა ჩემსა დაჯერ მარჯვენი ჩემსა ვიდრემდის დავსხნე ტერნიშენი ქვეშე ფეხთა შენტა უკვე თუ დავითის სულითა უფლად ხადის მას ვითარ ძემისი არს და ვერვის ეძლო სიტყვის მიგებად მისა არცა გვინიკადრა მიერ ღითგან კითხვად მისა არღარა Винайдан е сини Христос убрало адамიანас твлиднен, ис мат чехედулебас уарқопс. Да Давидис зია წარмет ყოლებიდან იმჭეშმაიტებას უცხადებს, რომ ис უფალიცა, дамგوارა თავის ღვთაებრიობას ხადაგებს. ფარისევლებმა უთხრეს, რომ ખ્રyste Давидис зია, ანუ უбрало адамიანია და არაღმერტი. როგორ გაუწოდებს амбо псис, Даვითი მას უფალს, ხოლო ასე თავისთავად კი არ უწოდებს არამედ სულით, ანუ სულით წმინდის მადლთ გამოცხადების მიღებით. ამ სიტყვებით უფალი არ უარყოფს, რომ ის 다윗ის ძეა, არამედ მხოლოდ უჩენებს, რომ ის უბრალო ადამიანი არ არის, რომელიც მხოლოდ 다윗ის თესლისგან წარმოიშვა, არამედ ამასთან ღმერთიცა, რომელიც კასთ მოყარეობის გამო ადამიანი გახდა. amaski im ganzrakvit ekitheba rata farisevlebma anthavianti umetsreba agiaron kikitkhon mas da ganistsavlen an teshmariti axsareblobis tsarmotkmit irtsmunon an veraperi upasukhon sirtskhvili chamonda tsarvidnen rata mas meti shekitkhis dasma vegar gaubedon 22 თავის დასასრული